და სადაც პასპორტი არ ჭირდება და მოწმობებით გადმოდის ხალხი, როგორც თურქეთიდან, ისე საქართველოდან. საქართველოს გაჭირვების ჟამს ძალიან დაუწევს ისეთი გვერდზე და დღეს ჩვენც ისიც ალბათ, რომ უამრავი ქართველი სამუშაოდ მოდის თურქეთში და ბევრი ოჯახებს გაღიმართე თურქეთს გაუმარჯოს მთლიანად იმ სულა მინდა უსურვო ეკონომიკური, პოლიტიკური, სულ ყველანაირი სიძლიერე მინდა უსურვო და თქვენი შემწეობით, ჩვენი უზარმაზარი მიგრანტი, ყველა დიდი ემიგრაცია ჩვენ თურქეთში ყავს, ალბათ მე ასე ვფიქრობ. არ ვიცი შეიძლება მეშლებოდეს, მაგრამ ყველა დიდი ემიგრაცია აქ არის და თქვენი დახმარებით ვიცი რომ ეს მეგობრობის ხიდი თურქეთსა და საქართველოს შორის არ გათლდება. იარსებებს რამდენ ხანა ჩვენ ვიარსებთ. ღმერთმა გაუმარჯოს. გაუმარჯოს. მეგობრობას გაუმარჯოს. ჩვენ ძალიან წინა ხოლმე.